თან გავხარდება. ვაიმეო, ვის როგორ ხარ? როგორ ვაიმე, ხარ? თქვენ როგორ ხართ? აუ, რამდენი ხანია არ მინახი ხარ, ძალიან მომენატრე. რავი გოგო, კარგად ვართ მეც და ჩემი ახალი აიფონიც. ახალი აიფონი იყიდე? ძალიან მაგარია. ხო, გოგო, ხო, მაგრამ გოგო, რაღაც ფერი არ მომწონს. გოგო, ყველაზე გაყიდვადი ფერი ეს იყო, რა ფერი არ მოგწონს? არა, გოგო, ტელეფონზე არ გეუბნები, ანუ შენზე ვიძახი, ფერი არ მომწონს, ხო, ტელეფონი ძალიან მაგარია ეგ ხო ისედაც ვიცი. აა. რა ხდება? გოგო, ესენი ხო ძვირები ღირს ძალიან. ხო, კი. ხო და ჩემი თირკმელი იმას. რა? თირკმელი რა? ჩავაბარე რა. ვაიმე, რა გიჟი ხარ? ანუ არანორმალური ხარ შენ, ხო? სამაგიეროდ ტელეფონი როგორია? აუ არა, ისე ტელეფონი მართლა ძალიან მაგარია, აუ გიჟდები. აუ მოდი რა ფოტოები გადავიღოთ. მოდი, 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 მოდი რა გეხვეწები რა. ერთი წუთი? რა არის? ხელი მანახე. აა. კაი. მიდი რა. აუ გამახდუნე ცოტა ზევიდან დაიჭირებ, ხო? რას აკეთებ? ცოტა ნელა რა, ნელა გოგო. კი, რა ჭირ? იქ ჩხილს ნუ ადებ, გაიკაწრება ეს. ბრონი არ მაქვს ჯერ დაკრული. კაი, მაჩვენე ეხლა, ვსიო. ნელა რა, არ ატკინა. კაი, ხო. არა, არ ვატკებ. უი, რა, აუ, შენც რა კარგად ხარ, ნახე რა. ანუ? არა, ანუ თირკმლის პონტში ხო, ეხლა არ ხარ კარგად და ანუ შენც ეხლა კარგად ხარ თქო, ანუ. თან ეხლა რა ვიფიქრე, იცი? შენ ეხლა ხო უნდა იწვე და რატო ზიხარ ეგრე უნდა ხო, გოგო, უნდა ვიწვე წესით, კი. და მე რატო არ წევ ხარ? ადექი, მიდი, მიდი, მიდი. არა, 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 გოგო, აღარ მაქვს საწოლი. გავყიდე ეგეც. რატო გაყიდე საწოლი? მე რატო გაყიდი და შენი აზრით? აბა არ იცი ეს ტელეფონი რა ძვირი ღირს? მარტო თირკმელი ეყოფა? აი რა დაჯდა ჯამში საერთოდ? ესე იგი, ერთი თირკმელი, ხო. ერთი დივანი, დივანიც წავა. ორი საწოლი, ერთი ტელევიზორი და ერთი ლიტრი რეზუს დადებითი. რა ძვირია, ძალიან ძვირია. ხო, და ის გამომრჩა კიდე 50 სანტიმეტრი თმა. კაი, თმაც გაყიდე, გოგო? აუ, აბა აღარ შენი აზრით რატომ მიკეთია ეხლა ეს? მომწონს შემომხედე. არა, ხო, რატომ მოგეწონება ეხლა? კაი რა. რომელი საათია? ვაიმე სამია უკვე? რა ხდება სამზე რა? გოგო, 3 საათზე დატენვა გვიწევს. აუ, საყვარელი ძალიან კარგი, მაგას არ გამომრჩევ. ხო, არა, შეგახსენებთ, ნუ ნერვიულობ. ეხა წავალ მე ყავას მოგიდუღებ, ფიქრობ ცოტა ფერი დაგიბრუნდეს. არა, იქით აღარ გახვიდე, იქით არ გახვიდე. რატო რა ხდება? აღარ არის ეგ ჩემი. სამზარეულო იყო მანდ და გავაქირავე. აუ, ნიკამ მომწერა. აუ, ნიკო. შენმა ნიკა? აუ, ნიკა ძალიან კაი ბიჭია რაო? რაო და გშორდებიო. რაო? კაი რა, რა მნიშვნელობა აქვს ეხა რა მომწერა? მთავარია სად მომწერა? ამი რა უცნაური გოგოა ვაიმე, რა? ჩემი პატარა, ჩემი სიყვარული დედასი, ვინ არის ჩემი მაცნე? შორდება და რა რეაქციაა ეს გამაგებული? კაი რა. ამას მარტო თირკმელი ამოაჭრეს, დარწმუნებულია? აუ, არ ვიცი. რაღაც უნდა მოვიფიქროთ. ვაიმე გოგოებო, გეხვეწებით რა ადექით ხდება? რა. რატო უნდა? ადექით, ადექით. კაი, ესეც გაყიდე, გოგო? გოგო, ახალი ტელეფონია და ბრონი არ უნდოდა ამას? ვაიმე, აუ რა ვქნათ ეხლა? კაი, მაშინ აქ დავდგები. იმედია ეს ადგილი მაინც არ არის გაყიდული. აი ესე რომ. კიდე, კიდე, მანდ არა. შენ ცოტა შემოიწიე. ხაზზე, აი ეგრე, ვსო. ვაიმე, რა ხდება? ვაიმე, რაღაც თაკო, რა ხდება? კაი, რა გჭირს? რაღაც შეუძლოდ ვარ. რა გჭირს? რა ვაიმე, ძალიან სუსტად ვარ და გეხვეწები შენ ასქროლე რა. კაი, დავეხმარებ, გეხვეწები. სქროლ რა სქროლავ ასეც, აჰა. ნელა, რა არა გჭირს ხო? დაუკარი. დაუკარი.